მოლოდინები ჩამოდიან ხოლმე საქართველოში, დევნილი ადამიანები და რა ხდებათ ადგილზე და უშუალოდ ამ საქმეზე რა კითხვებია. უდავ ჩამოდიან იმ მოლოდინით, რომ აქ პოვებენ სიმშვიდეს და ცულობას, მაგრამ როგორც ჩანს ბევრი მათგანმა არ იცის, რომ საუბედუროდ საქართველო აღარ არის ის ქვეყანა, სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული, არა მარტო მათთვის, ვინც სტუმრად ეწევა ამ ქვეყანას, ტურისტებისთვის ან სხვა მიზნით ჩამოსული ადამიანებისთვის, არამედ თვით საქართველოს მოქალაქეებისათვის. თვით ავგან მუხტარლის მაგალითი, რომელმაც გაახმაურა ახლა ეს ახალი შემთხვევა, არის ყველაზე უფრო თვალსაჩინო ილუსტრაცია, თუ როგორ შეუძლია საქართველოს ძალოვან უწყებებს საკუთარ ტერიტორიაზე 200 კილომეტრი გაატარონ ადამიანს და გადაიყვანონ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე და შემდეგ უტიფრად უთხრან, რომ ქალაქ თბილისის ცენტრში, ისევე როგორ მთელი 200 კილომეტრის მანძილზე, არისო არც ერთი კამერა, რომელიც აღბეჭდავდა აი ამ საბედისტერო ვოიას, რაც გადახდა თვითონ ავგან მუხტარლის. შედარებისათვის გავიხსენოთ ეს ტრაგედია ლექსოლ აშკარავასთან, როდესაც აღმოჩნდა, რომ მისი მარშრუტის შესახებ გადაიღო 10-მა თუ 15-მა კამერამ თბილისის ცენტრში. ამიტომ ეს არის ძალიან ძიმე შემთხვევა და კიდევ ერთი ეს საქმე რა კითხვებს აჩენს, ასევე საინტერესოა სპეკულირება, ძალიან რთულია რა საქმეა, მაგრამ ჩვენ ნახეთ ავგან მუხტარლიმაც გაგვაცნო და თავად მის ჩანაწერებიდანაც ის თუ რატო შეიძლება დევნიდეს მას აზერბაიჯანის ქვეყნებში. და ჩვენთვის ცნობილია, მის გამოკვლევა არ მოხდა შინაგანი ორგანოების ამ ცემის შემდეგ და მას ჰქონდა ამ მიმართულებითაც პრობლემები. ერთი თქვი სრულიად ცხადი არის და მართლა სპეკულაცია ძნელი არის ახლა ამ შემთხვევაზე, კარგია რომ სამოქალაქო კონტროლი იწყება იმედია მას შემდეგ რაც მიაპყრო ყურადღება მედიამაც ამ საკითხს სახელმწიფო ორგანოებიც ჩაერთვებიან ამის გამოკვლევაში, თუმცა ახლა უმნიშვნელოვანესი არის სამოქალაქო კონტროლი ამ საქმეზე, იმიტომ რომ დობა ჩვენი სამართალდამცავი სისტემის მიმართ მართლაც არის ნულის ტოლფასი. აქ შეიძლება ყველაფერი იყოს. შეიძლება მართლაც მას დაესხნენ თავს სხვა ადამიანები ან სხვა რომელიღაცა ქვეყნის სპეცსამსახურები, თუმცა გამორიცხვა ნამდვილად არ შეიძლება იმის, რომ ისინი იყვნენ. როგორ განვითარდება ეს მოვლენები და მედია ფორმულა რასაკვირველია აქტიურად მიადენს სხვა